საზოგადოებრივი დარბაზის წევრები ჩვენ ახლა შევეცდებით რომ მთელი ამ გავლილი გასავლელ პერიოდში მოვიზიდოთ მოსახლეობიდან ის მართლა საღიაზრები კონკრეტული პროექტების გარშემო და ის მომავალი პროექტები რომელიც უნდა განხორციელდეს ან რომელიც საზოგადოებას ძალიან ჭირდება ხომ იმიტომ რომ როცა სახელმწიფო რაღაცა გარკვეულ თანხებს გამოყოფს იმ თანხებს ხომ უნდა სწორი მართვა ძირითადად დღევანდელი შეხვედრა რა იყო გაცნობიტი ხასიათის თუმცა საუბარმა მაინც მოიტანა ის რომ თითოეულმა მათგანმა თავიანთი იდეები მოგვაწოდა თავიანთი მოსაზრებები იყო მცირედი შენიშვნებით რაც აუცილებლად გათვალისწინებული იქნება ჩვენი მხრიდან დარწმუნებულა მომავალში ჩვენ ვითანამშრომლებთ და ჩვენ ყველანი ერთად როგორც ხელისუფლება ისე საზოგადოება ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის ბევრ სასიკეთო საქმეს გავაკეთეთ აუცილებლად ჩვენ